სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა რამდენიმე საათის წინ ელიტა-ბურჯის საბანკო ანგარიშები დააყადაღა. კომპანიაში გაგზავნილ ოფიციალურ წერილში წერია, რომ მიზეზი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის დარღვევაა. მოგელაძის უწყების განმარტებით ელიტა-ბურჯმა ორი პოლიგრაფიული საბეჭდი დანადგარი შეიძინა, რითაც უფასოდ ემსახურებოდა კოალიციაში შემავალ პარტიებს და უმზადებდა საარჩევნო ატრიბუტებს. კომპანიაში აცხადება, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური იტყუება, რადგან ელიტა-ბურჯი ხელშეკრულების საფუძველზე უწევდა მომსახურებას კოალიციაში შემოვალ პარტიებს, საიდანაც ასევე ოფიციალურად მომსახურების საფასურს იღებდა. ამის დამადასტურებელი დოკუმენტები კი კომპანიამ დააყადაღებამდე გადაუგზავნა ელიტა-ბურჯს, თუმცა ანგარიშები მაინც დააყადაღეს. ასევე ცნობილია, რომ ნათია მოგელაძემ პირად საუბარში კომპანიის დირექტორს ელიტა-ბურჯიდან წასვლაც ურჩია. თვითონ ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, კომპანია ელიტა-ბურჯის დააყადაღების თაობაზე ყოველგვარ კანონიერ საფუძველს არის მოკლებული და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, ხვალდელ სასამართლო პროცესზე ვერც ერთი ისეთი მტკიცებულება ვერ იქნება წარმოდგენილი, რომელიც გაამყარებს მათ პოზიციებს.